ხოვოთ რომ გადმოინაცვლოთ უკვე ჩვენსკენ მაყურებელს ვუთხრათ რომ დღეს 27 მაის ქართული დიასპორის დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწე ქართველი მუსიკოსები ერთად შეიკრიბებიან კონსერვატორიაში ელის ეს არაჩვეულებრივი კონცერტი ჩვენ მაყურებელს დიდი მადლობა და დილა მშვიდობის თუმცა სანამ ეს ადამიანები კონსერვატორიის სცენაზე შეიკრიბებიან უკვე შეიკრიბნენ ჩვენთან იმიტომ რომ შეხვედროდნენ ჩვენ მაყურებელს მოკლედ დღეს გელით ტრიოსთან შეხვედრა და მათი მოსმენის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა და ჩვენი სტუმრები არიან გერმანიაში მოღვაწე მევიოლინე გია იაშვილი, საფრანგეთში მოღვაწე ჩელისტი გიორგი ხარაძე და საქართველოში მოღვაწე პიანისტი თამარ ლიჩელი. და რა თქმა უნდა, მარიამ დავითაშვილი ქალბატონი მარიამ დავითაშვილი. აუცილებლად ბოლოსთვის შემოვინახე, რომელიც არის ავტორი ამ იდეის და ამ ტრიოს გაერთიანების. ქალბატონო მარიამ, მაშინ მოდით თქვენგან დავიწყოთ და მერე გადავიდეთ უკვე ტრიოს წევრებთან. როგორ დაგებადათ ეს იდეა, რომ კონკრეტულად ეს და არა რომელიმე სხვა სამი ადამიანი უნდა გაგაერთიანებს? დავიწყებ იქით, რომ მე მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე ყველას, ვინც უცხოეთში მოღვაწეობს ქართველს, ჩვენ შემთხვევაში გიას და გიორგის, ეს დღე, რომელიც არის უკვე რამდენიმე წელია საქართველოში აღინიშნება დიასპორის დღე და ვუსურო ძალიან დიდი წარმატებები და ვუსურო, რომ უფრო მეტად იყვნენ დაახლოებული სამშობლოსთან. დღევანდელი დღეს აქ უნდა მოსულიყო დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის წარმომადგენელი, მაგრამ ფორუმი დიახ, საერთაშორისო დიასპორული საკითხების საერთაშორისო ფორუმი იწყება პირველი, რიგით პირველი, დიახ და აი ამ ფორუმთან დაკავშირებით ახლა გაიხსნა იმაში სახელმწიფო უნივერსიტეტში ეს ფორუმი და ამის გამო ვერ მოვიდნენ, მაგრამ ჩვენ ყავს ასეთი კარგი სტუმრები, რომლებიც დაასრულებენ დღევანდელ დღეს არაჩვეულებრივი კონცერტით კონსერვატორის დიდ დარბაზში. ეს იცით რა არის, იმდენად რამდენადაც ჩვენი საერთაშორისო ფესტივალი აღდგომიდან ამაღლებამდე სულ ხახან დასრულდა და გია იაშვილი იყო ჩვენი დასმითი კონცერტის მონაწილე, ხოლო თათა ლიჩელის ეს ფესტივალი, გიზი ამირეჯიბის სახელობის ფესტივალი, ისიც ახლა ხან დასრულდა და მისი სტუმარი იყო დიახ, მისი სტუმარი იყო გიორგი ხარაძე. აი ეს იდეა სწორედ წამოიშვა ამიტომ, რომ ორივე იქნებოდა თბილისში ესენი. მეგონა ზემოიმერეთის დამსახურება იყო ამ ადამიანების ერთ-ერთი. დიახ, ესეც არის საოცრება, აღმოაჩინეთ ხო როგორ არის საოცრება, რომ გია არის წარმოშობით საჩხერედან, თათაც საჩხერელია წარმოშობით სოფელი ლიჩიდან და გიორგი კი არის ჭიათურელი, თუმცა საჩხერეში მამი დაყავს და ძალიან ხშირად დადის იქ. ხოლო ამ ერთი კონკრეტული პროექტის თუ შეიკრიბეთ თუ იგეგმება შემდეგ რამე კიდევ სხვა მსგავსი ტიპის პროექტის განხორციელება თქვენი ერთობლივი მონაწილეობით? ჩვენ ძალიან პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მანანას, იმიტომ რომ ეს არის გარდა იმისა, რომ ყოველთვის სასიამოვნოა ჩვენ თანამემამულეებთან შეხვედრა და ჩვენთვის, ვინც საქართველოს ცხოვრობს, ეს ყოველთვის ძალიან
სასიხარულო და გულისამაჩუყებელია. გარდა ამისა, თვითონ იმათაც მე მგონი ძალიან უხარიათ, როდესაც საქართველოსი აქ შესაძლებლობა დიახდა. განსაკუთრებით აი ეს ორი ადამიანი, მე ხა ორივესთან მქონდა ესე ცალცალკე, როგორც თქვენ გამოცდილებას დიახთ, მაგრამ არა ტრიო არასდროს. მაგრამ ტრიო არა და ეს მართლა უზომოდ მახარებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში გაგრძელდება აუცილებლად ტრიოს სახით ჩვენი მოღვაწეობა და ძალიან დიდი მადლობა მანანას ამისათვის. ჩვენ ვიცინოდით, რომ იქნებ დავარქვათ ქართული საერთაშორისო ტრიო, ზემო იმერეთი. ფონდის სახელწოდებაში ფიგურირებს, ხო? როგორც ვიცი რა არის, გია არის საოცარი პატრიოტი თავისი კუთხის საჭღერესი და რამოდენიმე წლის, ბატონო? თქვა სოფელი არგვეთ. ხო, დავა კონკრეტია. და დაარსა რამოდენიმე წლის წინ ფონდი არგვეთი და ამაზე გვეკითხეს თვითონ. კი, ჯერ მინდა ვთქვა, რაც მთავარია, რომ დღეს იყო ჩვენი პრემიერა ჩვენ ტრიოსი, აი თქვენ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ. დღეს საღამოს იქნება კონცერტი, მაგრამ აი პირველად დაკრული გაქვთ თქვენთან და მე ძალიან ვისი ამობდე თქვენ. ჩვენც ეს ალბათ ძალიან საინტერესოა, ხო, იმიტომ რომ სრულიად სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა ქალაქებში მოღვაწეობთ და კონკრეტულად ერთი კონცერტით ერთიანდებით და როცა რამდენიმე ადამიანმა აი ეს თავის შემოქმედება უნდა გაერთიანოს, უსიტყვოდ უნდა გესმოდეთ ერთმანეთის, ხო? შესაბამისად ამისთვის პრინციპში ძალიან ცოტა დრო გქონდათ, რომ ცოტა დრო და თანაც სტუდიაში ძალიან რთული არის ხოლმე, როცა არ არის როიალი და რეპეტიციაც არ არის და ამიტომ დღეს მე ძალიან კარგი გამოვიდა ეს ჩვენი ვერსია. კარგი, ანუ რომ შეგახვედრეთ ერთმანეთს გადაცემაში, ხო? ფაქტობრივად დღევანდელი საღამოს რეპეტიციაც აი ეს ჩავია, ყველაზე ძნელი ნაწილი რაც ჩვენ ტრიოში არის, აი ხა დაუკარით და ამიტომ დიდი მადლობა ამ რეპეტიციისთვის. მსმენელთან ბოლოს როდის შეხვდით ქართულ მსმენელს, საინტერესოა რამდენი ხნის წინ კონდა შესაძლებელი? მენელს ხშირად ჩამოვიდივარ თქვენი აქა. მე გიაც თათასთან ერთად უკვე დავუკარით. და ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული არის, რომ სამშობლოში დაკვრა და რა თქმა უნდა საქართველოში ჩემი ოჯახის და ხალხის ნახვა და აქ ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. საინტერესოა საზღვარგარეთ რამდენად გრძნობთ დიასპორის მხარდაჭერას. საზღვარგარეთ ყოფნის დროს. ზოგადად საინტერესოა ემიგრანტები რამდენად ხშირად არ უშვებენ ხელიდან შანსს იმისა, რომ მოგისმინონ, თქვა გერმანიაში, საფრანგეთში. ჩემ კონცერტზე გერმანიაში არა, მაგრამ იაპონიაში და კორეაში იყვნენ ქართველები. საქართველოს აერ. გერმანიაში არაო და კიდე უფრო შორეული ლოკაცია გვიქნა. საინტერესოა, მე გერმანიაში 25 წელი ვცხოვრობდა. რაღაცა ქართველებთან იქ კავშირი და სამინისტროსთან ან განსაკუთრებულად არ მქონდა და აზიაში კი ეს, მაგრამ ეს კიდე უფრო ვიცი, მე მასე მომნა ასე შორს რო ვიყავი და ჩემები რომ მოვიდნენ და საერთოშიც დამპატიჟეს ქართული ღვინო და მალევინეს და ხო, რადგან აი აღნიშნეთ ესეთი სრულიად სხვადასხვა ადგილები მსოფლიოში და თქვენი ცხოვრება ამით კიდევ უფრო საინტერესოა, რომ განუწყვეტლი მოგზაურობთ და ეს მოგზაურობა არის განსაკუთრებული. ყოველას მოსმენის ზოგადად კულტურიდან დაწყებული, მოსმენის კულტურით დამთავრებული გამოირჩევა ალბათ სხვადასხვა ქვეყანა, ხალხი და ასე შემდეგ. ხო, იგივე ვთქვათ, რადგან აზია ვახსენეთ, ჩვენი ტემპერამენტი იქ სრულიად მიუღებელია და ხშირ შემთხვევაში რაღაც ვურღვევთ ხოლმე დროებას. საინტერესოა ეს თუ გამოყოფთ პუბლიკას, რომელიც გისმენთ აი იმ ემოციით, რომელიც მოდის დარბაზში. Ну, განსხვავებული, რა თქმა უნდა, იტალია გამორჩეულია. თქვენ რადგან ქართული ტემპერამენტი ახსენეთ, იტალიაში ყოველთვის იგივე ემოცია. უფრო მარტივია იმ ხრივ, რომ ეს ემოცია, რასაც ჩვენ გადასცემ, აბსოლუტურად იგივენაირად ღებულობენ იმ ემოციას. დიახ, ამ ხრივ ჩემთვის მაგალითად გამორჩეულია და აი გისურვებთ, რომ აი ესეთი მსმენელი და მაყურებელი ყავდეთ მუდმივად და გისურვებთ უამრავ წარმატებას. ჩვენ დიდი სიამოვნებით დაგელოდებით საქართველოში. შეიძლება ერთი ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ფაქტობრივად უკვე შეიძლება ეს არ ვთქვათ, იმიტომ რომ მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა სამივეს და გიას და გიორგის, იმიტომ რომ გია ფაქტიურად მან მოხსნა თავისი 4 კონცერტი მიუნხენში და ჩამოვიდა და ხვალ დილას უკვე მიფრინავს და საღამოს უკვე კონცერტი აქვს. აი ამ ჩვენი იმის გამო დიახ და გიორგი კიდე
22-ში ქონდა, 21-ში ქონდა კონცერტი. ძალიან ესეთი რთული კონცერტი ქონდა და ღამე დაჯდა თვითფრინავზე, გადმოფრინდა და 22-ში უკვე დილადრიან უკვე ქონდა რეპეტიცია და კონცერტი. ისე რომ აი ასეთი გრაფიკი არიან. ამ გრაფიკი, ეს გრაფიკი კიდე უფრო დიდ პასუხისგებლობას მოითხოვს მენელისგან, რომ გაანალიზოს, როგორი შესაძლებლობა იქნება დღეს საღამოს. დასწრებას სავარაუდოდ ის, ვინც აქამდე ვერ იზრუნა, ვეღარ მოახერხებს კონცერტს. მოსაწოებით არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველას ექნება შესაძლებლობა მოისმინოს ასეთი შესანიშნავი კოლექტივი. რომელსაც მე მგონი მომავალი ექნება და გაგრძელება ექნება, ეს არის მთავარი, რომ 8 საათზე კონსერვატორიაში დიდ დარბაზში აუცილებლად მიბრძანდით. დიდი მადლობა კიდევ. უღრმესი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები იყავით და იმისთვის, რომ ესეთი დატვირთული გრაფიკის მიუხედავად შეხვდებით ქართულ მსმენელს, რომელიც დარწმუნებული ვარ, ელის ამას ძალიან